სოფელ მისარცელში მცხოვრებ დავით რაიშაურს შინაგან საქმეთა სამინისტრო 9900 ლარიანი ჯარიმის გადახდა სთხოვს. რაიშაურს ჯარიმა მას შემდეგ დაიტისრა, რაც რამდენიმე თვის წინ მერაბიშვილის უწყების კუთვნილი ავტომანქანა მის ძროხას დაეჯახა. ავტოავარიის შედეგად რაიშაურმა საქონელის დაკარგა, რომელიც მისი შემოსავლის ერთადერთი წყარო იყო და მას დამატებით სამინისტროსთვის ზარალის ანაზღაურებაც დაიტისრა. გლეხ ჯარიმის გადასახდელად ვადა მომავალ ხუთშაბათამდე აქვს. დავით კაშიაური პოლიციამ სამართალდამრღვევად მას შემდეგ ცნო, რაც მისმა პირუტყმა სოფელ მისაქციელში გზის სავალი ნაწილი გადაკვეთა და ტოიოტას მარკის ავტომობილი დაეჯახა. შემთხვევა რამდენიმე თვის წინ მოხდა. ადგილზე მოკვდა ძროხა და დაზიანდა ავტომობილი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს ეკუთვნის. პირუტყვის მიერ მოძრაობის წესების დარღვევისთვის პატრონი პირველჯერზე 100 ლარი დააჯარიმეს. შემდეგ კი დაზიანებული ავტომობილის აღსადგენად 9920 ლარის გადახდა დააკისრეს. გაუშვით საქონელი, მთელი უბანი და ის სოფელი ეგრე გაყრითხავე. საღამოთი ახლა მივაკითხავთ ხოლმე და მომყავს. მოვიდნენ ჩემთან იქა, რომ გონი შენი საქონელი არიო, მანქანა დაეჯახაო და აბა ჩაგიქცევ რა. სახლში ამომაკითხა პატრონმა. ხო უწერე ხელი, გაბრაზებული ვიყავი ახლა, დაზარალებული. ადგილობრივების თქმით, იმის გამო, რომ გზაზე ავტომობილები დიდი სიჩქარით მოძრაობენ, მსგავსი ფაქტები ხშირია, თუმცა ასეთი დიდი ოდენობის თანხით საქონლის პატრონის დაჯარიმება პირველი შემთხვევაა. ახან სპეცნაზი არა, იმიტომ გადაუხადო. აბა ჩემსაც ვიღაცა დაემტრე, საწყალი ადამიანის მანქანა დამტრეულიყო. გადაუხდიდნენ, მისცემდნენ ჯარიმას. არა, უკანონოა და იურისტები განმარტავენ, რომ საქონლის პატრონმა კანონი დაარღვია, რადგან ძროხა გზის სავალ ნაწილზე არ უნდა გადაეშვა. თუმცა ამავე დროს გასარკვევია მისაქციელის დასახლებულ პუნქტში, რა სიჩქარით მოძრაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ესკორტის მანქანა. თუ თქვათ, ძღოლი მოძრაობს გადაჭარბებული სიჩქარით და ამ დროს თქვათ, მოხდება შეჯახება პირუტთან, ამას ეძახიან შერეულ ბრალს. დავით კაიშაურმა მიყენებული ზარალისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს მანქანის აღსადგენად 9920 ლარი 10 დღის ვადაში 5 ივლისამდე უნდა გადაიხადოს.